მობილე მეტის ღირსი ხო ხარ ახლა შენ. ისეძნენ, კაცო, გამაგიჟებს ეს ოპოზიცია, გამაგიჟებს, არ ვიცი. მართლა თეუკების მოყვარულებმა იციან. იციან, რეები შეგიძლია. მაინც მენდნენ, მაინც. მე-13 წელს მენდნენ, მე-13-ს პირველ წელს კი არა, მე-13-ს. აი, კაი იყო. ვაგრძელებ ისევ აღნიშნულ თემაზე. ესა მესა ესა მესა ჩუმად ქოქად ბარგალკებსა და ნა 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 ამბები რომ ეს უთვლით სასახლესა რომ მარტივად გადატყდესა და ნა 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 მოაწექი მოაწექი რა ძალა გაქვს ბიჭო ესა და ნა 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 200 კაცი შეხვდება გისოსებში ახალ წელსა და ნა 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 უ და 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 რა გჭირთ კაცო, ამყევით კაცო. კარგად. შოუ დავდგათ. შოუს ელემენტები შევიტანოთ, მართალი ხართ კი ბატონო. გასახურები ხართ მართლა თქვენ. კარგი. კარგი, შემდეგი თემა სიმღერა. მთელი თბილისი ცარიელია, მტკვარიც მდუმარეთ მიდის. ქალი ბავშვი და მე ფაიტონეც ყველა ციხეში მიზის. გარეთ მხოლოდ მტრედია, ჯერ მას არ შეხებია. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. დავაკვირდეთ. ხო, არა მგონია მტრედმა დიდი ხანი ინავარდოს თავისუფლებაზე, კი ბატონო. სადაც დაინახავს ნაცებს, საკნისაკენ გაიტაცებს, გვერდით რომ ყავს არასოდეს მინანია. რატომ არის ჩემი თია, ხან ძალიან წულვაა, ხან კიანია. ცოტა უცნაური, მაგრამ მიყვარს თია. თეთრია, ცოტა თეთრი იყო, მაგრამ გიხდებათ თეთრი იუმორიც. ეხლა უცხოური ჩარტებიდან შემოგთავაზებთ. ჩემ ჩარტები მაქვს უცხოური. კი ბატონო. ოპოზიციის გადამკიდე, ამერიკაც კი გადამემტერა. ელჩმა მითხრა რომ მათ ჭკუაზე უნდა მევლო და უნდა მემღერა, მაგრამ უარი განვუცხადე და არ მივიღე ეს დამცირება, ანგარიშების დამიპირეს და სანქცირება. ვაქეშებ, ბარათი არ ვრიცხავ, ვათეთრებ ქვეყნის ხარჯზე ფულს, ვიფარებ ქველმოქმედის ნიღაბს, ვიბარებ ძველ გასქურებს და სულს. მადლობ. საინტერესოა. რა დღეისათვის ბოლო სიმღერა? ოხ, ბოლო, აბა ვნახოთ. ქართველებს კიდიათ ფულებს რომ ვიპარავთ, კიდიათ მთავრობამ ცეცხლში რომ ატარა. იმდენი კიდიათ ხანდახან მგიჟდები, რას უძლებს ეგ თქვენი ქვეყანა პატარა. მართლაც რომ სასაცილო იყო. ბრავო თქვენ ხალხო, მე არ ვიცი, მე ხომ არა, თქვენც მაგრები ხართ. ძალიან დიდი მადლობა ეს გახლავთ ბატონ ბიძინა ივანიშვილის მოკლე მუსიკა.